შუნტირება და სარქველის პლასტიკა. ჩვენი სტუმარია ლევან ქარაზანიშვილი, ევროპის კარდიოლოგთა ასოციაციის წევრი, ივანე ბოკერიას სახელობის კარდიოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მას აქვს 25-წლიანი საერთაშორისო გამოცდილება კარდიოქირურგიაში და 16,000-მდე ჩატარებული გულის ოპერაცია. გამარჯობა, დიდი მადლობა მომზადებისთვის. ჩატარებული და მეორე როგორ ჩატარებული? გამარჯობა, ბევრი მადლიერი პაციენტი. თუმცა ახლა მოდი ტექნიკაზე ვისაუბროთ. აქ საუბარია თანამედროვე მეთოდზე შუნტირების. მას რა განსხვავება და რა უპირატესობა აქვს მას არსებულ ვენურ შუნტირებასთან? თვითონ დეფინიცია თქვა თანამედროვე, მეტყოდე ისე რომ ეხლა არ არის ეს თანამედროვე, მაგრამ ეს თქვა ერთ-ერთი მოწინავე არის იმ გაგებით, რომ ლაპარაკი არის არტერიულ შუნტირებაზე. ანუ რო წარმოვიდგინოთ, სტანდარტული ოპერაცია, შუნტირების ოპერაცია ტარდება ფეხიდან ვენის აღებით, ანუ ორივე ფეხზე განაკვეთით და ვენის ამოღებით და ისე ვთქვათ გადანერგვით გულის პოზიციაში. თვითონ შუნტირების ოპერაცია კეთდება სიზარღვებზე, რომლებიც არის არტერიები, ანუ კორონარები, ეს არის არტერიები. ანუ დაზიანებული არტერიები შეიძლება ხდება. ხო და შეუსაბამობა ხდება ხოლმე, ანუ ვენა, თუ ეს შეუსაბამობა ხდება, მაგრამ ის ვენა არის ვენური სიზარღვე, არტერია არის არტერიული სიზარღვე. შეიძლება ჩვენ ვიღებთ შიგნიდან, გულგერდის შიგნიდან არის ორი არტერია, რომელიც თქვია გულგერდის შიგნით არტერია და მათი კომბინაციით, მათი ერთმანეთთან გადაფმით, ქმნით ახალ სიზარღვან ქსელს. და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შესაბამისობაში მოდის კორონარებთან, ანუ დიამეტრით, სტრუქტურით, აგებულებით, ყველაფერი ერთ სიმაშტე და მეცნიერულადაც უკვე დამტკიცებულია დიდი ხნის განმავლობაში, რომ გაცილებით უფრო დიდხანს ძლებს. და შესაბამის შუნტირების ოპერაციას დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეს ადამიანი იკეთებს თქვა რაღაც ასაკში, მას უნდა ქონდეს რაღაც გარანტია, რომ რაღაც ძლების განმავლობაში ეს შესაბამისი თავისთავად ახლა ვენური შუნტირება ის კი არა, რომ არ ვარ ცუდი არ ჩვენც ვაკეთებთ, როცა საჭიროა, მაგრამ რაღაც ეს ვთქვათ ალტერნატიული გზა, რომელსაც ვიყენებთ პრაქტიკულად. ჩვენ ვიწყებთ იმითი, რომ ვცდილობთ რომ გავაკეთოთ მაქსიმალურად კარგი არტერიული შუნტირება და თუ არ არის შესაძლებელი ხა რაღაც შეხება, რომელიც პაციენტზე არის შესაძლებელი, ვიღებთ ვენას, მაგრამ ამას წინათ გავაკეთეთ ოპერაცია და სრული არტერიული შუნტირება, ანუ ვენის აღების გარეშე 6 შუნტი ჩაკერდა პაციენტს. ცოტა არ არის, ძალიან ბევრია. ანუ შესაბამისად ბატონ ლევანი, თვითონ თუ არის გახშირებული კარდიოქირურგიაში შუნტირება ბოლო პერიოდში? ეს ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, ზოგადად ისედაც სტატისტიკურად საქართველოში საკმაოდ გახშირებულია, მსოფლიოში შედარებით უფრო შემცირებულია შუნტირების ოპერაციები, იმიტომ რომ უფრო წინ წამოიწია სტენტირების ტექნოლოგიამ და ტექნიკამ, უფრო წინ წამოიწია და შესაბამისად შემცირდა ევროპაში. ნუ ყოველ შემთხვევაში მე რო ვიყავ იმ პერიოდში შემცირდა, ეხლა შეიძლება ტენდენცია უკვე გათანაბრდა, მაგრამ საქართველოშიც უფრო მეტად აგრესიული ხდება ხოლმე კარდიოლოგი, რომელიც სტენტს აყენებს და თქვათ ამითი გადაარჩენს ადამიანს, რომ ოპერაცია გაიკეთოს. ეს ტენდენცია საკმაოდ სწორია და კარგია, ესე უნდა იყოს, იმიტომ რომ ოპერაცია მაინც ეს თქვათ ოპერაცია და შესაძლოა თუ არის შესაძლებლობა იმისი, რომ სტენტირებით გამოძვრეს ადამიანი და არ მოხდეს მისი ქირურგიული მკურნალობა, რა თქმა უნდა ჯობია. რა ასაკის პაციენტები მოგმართავენ ხოლმე ძირითადად ბატონო ლევან, და აი რა შემთხვევაშია აი პირდაპირი ჩვენება, აი გარდაუვალი რომ უნდა გაკეთდეს ეს არტერიული შუნტირება? არტერიული შუნტირებას აქვს ჩვენება იმ შემთხვევაში, რომ ესეს ქირურგიული გუნდი არის მზად იმისთვის, რომ ეს ოპერაცია გააკეთოს. თავისთავად საუბარში მდგომარეობს არის დიდი ხნის გამოცდილება, იმიტომ რომ სკელეტიზირებულად ხდება, ანუ სუფთა სიზარღვის გამოყოფა ხდება, რაც საკმაოდ რთული არის, სასწავლებლად არის რთული, რაღაც დროს მოითხოვს, ენერგიას მოითხოვს და ესე ვთქვათ რაღაც ესე ვთქვათ ქირურგისთვის შეიძლება იყოს, რომ აი თუ არავინ არ გაჩვენა და არ გასწავლა, შეიძლება შენ თვითონ არ მოგივიდეს თავში აზრით, რომ მოდი ახლა ამას ესე გავაკეთებ, იმიტომ რომ ექსპერიმენტების ჩატარება ზოგადად არ არის ახლა ლამაზი, ზოგადად მე უბრალოდ ჩემი სკოლიდან გამომდინარე ვერმა გამიღიმა, რომ ვიყავ ისეთ პიროვნებებთან იტალიაში, ვისთანაც ეს სკოლა გავიარე და უბრალოდ ჩემს ახლა მოწაფეებს, ჩემი ქირურგები ვინც არიან ჩემს გვერდით, ყველას უკვე შეუძლია და თავისუფლად აკეთებს იმას, რომ ეს შუნტები მოამზადოს. ასაკს რაც შეეხება, ასაკი პრაქტიკულად არ არის, ხო, არ არის ასაკი განსაზღვრული, მიღებულია შემდეგი ჩვენი კრიტერიუმები რა არის. არტერიული შუნტებით არ ხდება აორტასთან შეხება. ანუ აორტა რა არის? ეს არის ერთ-ერთი სიზარღვე, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს შემდგომი გართულება ინსულტის სახით, ხო? იმიტომ რომ აორტის გადაჭერა რო ხდება
იქნება გვერდულად, შეიძლება იქიდან რაიმე თრომბიან, რაიმე პოლაკი მოწმესაც ინსულტი განვითარდეს. შესაბამისად, ანუ რთულია განსაზღვრა ესე კონკრეტული ასაკი. არტერიული შუნთირება ყოველთვის არის მიზანშეწონილი და ჩვენ ყოლია პაციენტები ახალგაზრდები და ასევე 97 წლის ასაკში გავიკეთები ოპერაცია. თუმცა არ გვინდა რომ ჩვენ ბევრი პაციენტი ყოდეს, დიდი მადლობა მოგზარებისთვის, დიდი მადლობა პროფესიონალიზმის ჩვენ ისტომარი იყო ლევან ქარაზანიშვილი ევროპის კარდიოლოგთა ასოციაციის წევრი და ივანე ბოკერიას სახელობის კარდიოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ჯანმრთელობა მინდა გისურვო ჩვენ და ჩვენს მაყურებელსაც, ჩვენ ყველამდე გემსჯობთ. ყველამდე მადლობა რომ გვაქვს.